აფხაზეთში იზრდებოდა თარბებთან ბადეშლიდა და შვილდისრით ტყეში ნადირს არბევდა. ხვიჩა ზრდიდნენ აფხაზები ჩაუქა და რაინდად მთებზე ორბად გადიფრინეს ურაი და რაინდა. გადიფრინეს ტრფობის წლებმა და აფხაზურ მეგრული ცხრა ლამაზმა ცხენოსანმა გადმოტოპა ენგური. რა პატარა ხარ, ალბათ ცრემლს თუ აღემატები და რამდენ სიმწარეს და სიუხვეს იტევ. მანდ აფხაზეთში დაგვიგია კაკანათები, აქ კი საფარში ვუსხედი ჩიტებს. ძიძი შვილობდნენ წინაპართა სახლი კაცები და მხარზე ეჯდა ერთი ჭიკა და ანგელოზი ქორი წიწილას აფხაზეთში თუ იტაცებდა ჰაუ ჰაუო გაჰყვიროდნენ სამეგრელოში. ჩვენს მონადირეს აჯავრებდა თქვენი ჩხიკვები, ბევრჯერ ეგ თხები ჩვენს ქანჩახებს რქებით ეჭირა და თუ ოდესმე მორდუ აქეთ აფცხიტებდა ხვიჩას სიცოცხლე ეძახოდნენ აფხაზეთიდან. ერთ ცას ერთ ჰაერს როგორც უნდა როდი ვამსგავსებთ, ერთი მამალი აღვიძებდა ოდიშს აფხაზეთს, ხვიჩა რომ მოკლეს ბრანდენბურგთან 45-ში თურმე აფსკილის ლექს მღერო და ლექს ათაყვანო შავი ქაღალდი მამამწუტემ მოფშვნიტა მუჭით ძიძის კივილმა შეძრა მთელი სამურზაყანო. ო აფხაზეთო ბევრი კარგი მოყმის გამდელო ამორძალი ხარ მკერდ მოჭრილი უსაქართველოდ შენს ტკბილ კალთაში თავს ჩაგიდებ და გავყუჩდები ლოცვით მადლობით აღსარებით მითრთის ტუჩები. ეგ დალალკავი ეგ მანდილი მოიშილიფი არ და მემდურო არ მიწყინო შენი ჭირიმე. თუ მორდუსავით ვერ მოგხედე ვერ მოგიარე მუდამ შენთან ვარ შენკენ მიხმობს ფიქრი დღითი დღე შენ კალთას აზდის ვარდისსუნი ირმის რძისსუნი ტრფობის ტაძარო მართლაც ქართულ სვებედს გისურვებ. ოდიშში ვარ ქორწილში ვარ ცხენს ვაჭენებ აიდა ოდოიას გადმოუხტა ურაიდა რაიდა შანს ანტიკურ აფრასავით აივნები რიკული ძეთ სიმებად ლერწებია და სხივები ცისკრული წაიყვანეს დამარქალი აფხაზეთში ჯიელო და მოწა მეიხარ შენ საქართველო ერო ფეხბედნი ერო და შანს ოდებზე ხერბთა ნიში ნიში სივინჯიქური და აფხაზურ ცხენისნალი ავგაროზად მიკრული. შოთას.